მოგესალმებით, შემომეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. რაზე? როგორც წინა ვიდეოში დავა ანონსე, რა ხდება მათთან, ანუ სამკუთხედზე ვსაუბრობთ. როგორ გრძნობს თავს საყვარელთან? ნახოთ, რა გრძნობა აქვს მას მის მიმართ. პირველი. რა გრძნობა აქვს მის მიმართ ქალბატონებისთვის იშლება, ანუ თქვენს პარტნიორ მამაკაც რა გრძნობა აქვს საყვარლის მიმართ. მეორე. რა გრძნობა აქვს ამ თქვენი პარტნიორი მამაკაცის მიმართ იმ ქალბატონს? რა გრძნობა აქვს, რას ფიქრობს ის? მესამე. რა ჩანაფიქრი აქვს მას მის მიმართ, ეს უკვე კაცი. თქვენს პარტნიორ მამაკაც რა ჩანაფიქრი აქვს იმ საყვარელი ქალის მიმართ? ნახოთ აბა ერთი რა ჩანაფიქრი აქვს. ეხლა შევეკითხოთ საყვარელზე. რა ჩანაფიქრი აქვს მას თქვენი პარტნიორი მამაკაცის მიმართ? ნახოთ აბა, ნახოთ რა ხდება მათ გულში. მეხუთე. რა ხდება ეხლა მათ შორის? საინტერესოა, ხო? რა ხდება ეხლა მათ შორის? რაც უნდა იცოდეთ თქვენ, არ იცით და ამ დროს ტარომ იცის. ტარო ხედავს. მეხუთე. მეექვსე. როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა მათ შორის? რაც თქვენ გაგიჟებთ, ხო? რაც თქვენ გაგიჟებთ, აბა ნახოთ ახლა. მეექვსე. მეექვსე. აი ესე. ნახოთ ახლა შევუყვეთ საქმეს. პირველი. რა გრძნობა აქვს თქვენს პარტნიორს მის მიმართ? ნახოთ. როგორ არის დაკარგული ეს ადამიანი, აი ტვინი აქვს დაკარგული საერთოდ, აი გასულია შეიძლება ითქვას, ამას შეხედეთ. გასული, ჩაყურყუმელავებულია რა. აქ არის საუბარი რაღაცა ისეთი მთვარე მზე, აი ეს არკანი არის, ერთად მე-18 არკანი და მთვარე ქვია მარკანს. შეგიძლია დაგუგლოთ, ნახოთ, ასოცირდება ნარკომანთან, ლოდთან, ალკოჰოლიკთან, ფსიქიურად შერყეულთან, აი ადამიანი, რომელიც გადასულია, რომელიც არანორმალურად, არაადეკვატურია. არაადეკვატური, რაღაც არეული აქვს გონება. შეიძლება მაგიის ზეგავლენის ქვეშაც იყოს. მაგიის ზეგავლენაც არის აქ ამ არგანში. მეორე. რა გრძნობა აქვს მის მიმართ საყვარელს? აბა ნახოთ ერთი ქალბატონს, ხო? რა გრძნობა აქვს? ისიც არანაკლებ არეულია, ამას შეხედეთ. გაურკვეველ მდგომარეობაში, რანაირად აღმოჩნდა ამ სიტუაციაში, თვითონაც რო ვერ ხვდება. მაგრამ მას ჰქონდა რაღაცა სხვა შანსი, იმას თავი არიდა, იმ შანსს გაექცა, იმ შანსს თუ რაღაცა მეორეა კიდე, რაღაცა ორი გზა ჰქონდა და არჩევანი გააკეთა აი ამ თქვენს კაცზე. ნახეთ, აი ეს ქალბატონი. მისი წარსული არ მომწონს. მესამე. რა ჩანაფიქრი აქვს მის მიმართ თქვენს საყვარელ პარტნიორ მამაკაცს? ნახოთ. რა ჩანაფიქრი აქვს? ორგულობა. ორგულობა. ეს ადამიანი ისეთი დაბნეულია, იმასაც კი ღალატობს. თქვენ ხო ღალატობთ, იმასაც ღალატობს, ხო გესმით? ორგული, ყველგან ორგულია, თქვენთან, მასთან, იმასთან, იმასთან. როცა ორგული ადამიანის, ორგულობას ვერ მოიშლის. აი შეხედეთ, ნახეთ. ტუზის თასები. მეოთხე. რა ჩანაფიქრი აქვს მის მიმართ ქალს, საყვარელს, თქვენი პარტნიორის მიმართ? აბა ნახოთ ერთი. რა ჩანაფიქრი? ო, ნახეთ ერთი შენ. იმ საყვარელ ქალს აქვს ძალიან ისეთი შორს, როგორ გითხრათ, შორს დაგეგმილი რაღაცა მიზნები. აი დათრევა უნდა თქვენი პარტნიორის, თქვენი კაცის დათრევა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა, საკურთხეველი ჩანს, დაოჯახება უნდა მასზე. აი ესეთი რაღაცა გამოჩნდა. აბა ხედავთ, რეები გამოჩხიკა და რომ რა ხდება ეხლა მათ შორის? ეხლა რა ხდება მათ შორის? აბა ნახოთ. ეხლა რა ხდება მათ შორის? ეხლა ხდება ის, რომ მაინც და მაინც ვერ ერევა ეს ქალბატონი თავისი, არ ვიცი, ჯადოთი თუ რითი თუ ამითი თუ იმითი, იმიტომ რომ თქვენი კაცი რაღაცნაირად აი გაბრუებულია, იცი, და აი ნაბიჯს ვერ დგავს, არ დგავს ნაბიჯს. თქვენს პარტნიორ მამაკაცს აქვს სამყაროდან დაცვა. და აი ეს დაცვა იცავს სწორედ მას ამ მაგიისაგან და რაღაც რაღაცების ზეგავლენებისაგან. აი ესე.
ესე რომ ყველა ადამიანს თავისებურად იცავს სამყარო ჩემო მეგობრებო, ეს რომ იცოდეთ. და ბოლო შეკითხვა, რა განვითარება, როგორ განვითარდება ურთიერთობა მათ შორის? როგორ განვითარდება ურთიერთობა მათ შორის? ამ კაცის ნაბიჯები ჩანს, მაგრამ საით მეგონი თავს აღწევს. აბა ვნახოთ ახლა თქვენთან მიმართებაში როგორ ჩანს. ახლა ჩვენ ვისაუბრეთ მასთან ერთად როგორ არის და აბა ახლა თქვენთან დაკავშირებით როგორ ჩანს. ავიღოთ ესენი. ხო შეიძლება რომ დაბრუნდეს, შეიძლება. ნახოთ თქვენთან დაკავშირებით რას ფიქრობს? თქვენთან დაკავშირებით აქვს დიდი სტრესი და მოკლედ თქვენთან ურთიერთობა არის გადასახალისებელი და განსაკურნებელი. თქვენთან ურთიერთობა დაავადდა. რატო? არ ვიცი, ან ენაში აჩვიეთ ერთმანეთს, ან უბრალოდ მოგბეზრდათ ერთმანეთი, მას მობეზრდა ამ ურთიერთობაში ყოფნა და მამაკაცისთვის აუცილებელია ცოტა გახედვა აქ ეთიკით, რომ მუხტი გაჩნდეს ისევ. სხვანაირად აბა როგორ უნდა იყოთ ერთად? ჩანს აქ რომ საჭიროებს ეს ურთიერთობა განახლება, რეაბილიტაციას. უგდავების წყალი ჩანს აქ, ხედავთ? უგდავების წყალი, რომელიც აცოცხლებს. აქ ჩანს სისკრის ვარსკვლავი და კიდევ სხვადასხვა ვარსკვლავები. ეს ვარსკვლავები არის ენერგეტიკული არხები. ცისკრის ვარსკვლავი კი ნიშნავს სიტუაციას, მიზნის მიღწევას, როცა ადამიანი თავის ჩანაფიქრს აღწევს, მაგრამ არც ისე მოკლე პერიოდში, როგორც მას ეჩქარება. მოხდება ეს ყველაფერი, მაგრამ ცოტა მოთბინება დაგჭირდებათ. ხო, აი ესეთი სიტუაცია. ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები, რომელსაც გადმოდგავს. აბა ვნახოთ, აუცილებლად გადმოდგავს. ეს ადამიანი დღეს არის აი ესე გაკერპებული, განრისხებული, გაციებული, წარბები გადაკვანწული და რა ვიცი მე. თქვენ სტილზე რეაგირება არ აქვს, თუნდაც დაუჩოქოთ, არაფერს არ იზავს, მაინც არაფერს არ გეტყვით, მობოდიშება ხო საერთოდ არ მოქმედებს მასთან. აი მიეცით რა დრო, მიეცით, ყოველთვის ესე არ იქნება. ნახე, აბა ვნახოთ ახლა ჩვენ ერთი კვირა მივცეთ. ერთ კვირაში ვნახოთ, როგორ ვხედავთ ამ პიროვნებას. ერთ კვირაში გამოიდარებს ეს ადამიანი. აი, გამოიდარებს. რაღაცა პრობლემები შეიძლება, სულ სხვა პრობლემებიც კი აქვს. ჩანს მისი ტრიუმფალური სვლა, გამარჯვებული, გალაღებული, უხარია რაღაციდან თავის დაღწევა, შვენიერი. ეს უკვე კარგის ნიშანია. შეიძლება იმ პიროვნებიდან მოდის კიდევაც, აი იმ საყვარლიდან მოდის და ეს უხარია. აბა ვნახოთ მისგან წამოსვლა, როგორ მოქმედებს ამ პიროვნებაზე. მისგან წამოსვლა. ზოგადად ეს ადამიანი არის სევდაში, თავის მოუწყობელ პირად საკითხებთან დაკავშირებით. დაულაგებელი პირადი საკითხები. ამის გამო ეს ადამიანი სულ მარტო გრძნობს თავს და მარტოობა მას არ შეუძლია. მარტო, როგორ დამკვირვებელი ისე. ცოტა ფინანსური პრობლემებიც აქვს, შემობატონო ამ ადამიანს. და ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი, მისი ნაბიჯის გადმოდგმა, დაბრუნება ამ ადამიანის დაბრუნება, კი ბატონო, ამ ადამიანის დაბრუნება საყვარლიდან ისევ თქვენთან. ნახოთ, ამ ადამიანის დაბრუნება საყვარლიდან ისევ თქვენთან. ნახოთ. ეს кошмарული სიტუაცია გაივლის თქვენი, აი, მისი დაბრუნება და თქვენი დიდი სიხარული ჩანს. დაგიბრუნდებათ კაცი, დაგიბრუნდებათ და გალაღდებით ორივე. თქვენი პარტნიორი თავის ადგილს მონახავს, მისი ადგილი არის თქვენს გვერდით. აი ესე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ამ განხილვაში მონაწილეობა. თუ რა ხდება მათთან, განვიხილეთ და როსთან ერთად ვიჭორავეთ მათზე და ასე შემდეგ. რას ფიქრობს ის, რას ფიქრობს ეს და ასე შემდეგ.
გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ. ჩავუსხდეთ თქვენს ამბებს, ვიჭორავთ ტაროსთან ერთად, გავერთოთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, დამერწმუნეთ. ისე დამშვიდებით, რომ საერთოდ აღარ ინერვიულებთ არავისზე და არაფერზე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.